მოგესალმებით ქალბატონებო ბატონებო, სრულფასო კოლეგებო, მეგობრებო, პატივცემულო სტუმრებო, საპატრიარქო წარმომადგენლებო, სრულფასო ელჩებო, საელჩოების წარმომადგენლებო. Პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას მოგზაურობისთვის. Დღეს მინდოდა ერთგვარი ანგარიშის ჩამებარებინა ჩვენი საზოგადოებისთვის და თქვენთვის. Დიდი პატივია ჩემთვის კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ყველამ ერთად ძალიან რთული პერიოდი გავიარეთ. Თავრობა, პარლამენტი, მთელი საზოგადოება იყო ჩართული აი ამ პროცესის მართვაში. Და საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანა დღეს შეიძლება ითქვას გამარჯვებული გამოვიდა ამ ეტაპზე. Პირველ რიგში მინდა დავიწყო რეგიონის სიტუაციის აღწერით. Ევროპის კონტინენტზე უპრეცედენტო გამოწვევა და კრიზისია. უკრაინაში ომი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველას არის დიდი გამოწვევა. Ამ ომმა დიდი გავლენა მოახდინა როგორც თავად ევროპის კონტინენტზე, ასევე ჩვენს რეგიონზე, ჩვენს ქვეყანაზე, ყველაზე, მთლიანად გლობალურ პოლიტიკაზე. Და შეიძლება ითქვას, რომ მთელი მსოფლიო დგას დიდი გამოწვევის წინაშე, რომელიც არ დამდგარა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ეს ჩვენ კარგად გავს გააზრებული, ეს არის ურთულესი გამოწვევა. ამიტომ ამ გამოწვევას ჭირდება ძალიან გონივრული მართვა და ჩვენ შესაბამისად ავაწყეთ ჩვენი პოლიტიკა. ჩვენ პირველივე დღეებიდან სწორი პოლიტიკა დავიჭირეთ. სწორი პოლიტიკა გავატარეთ და ამ სწორ პოლიტიკას ვახორციელებთ. მე არაერთხელ მითხოვს და ჩვენი გუნდის წევრების საერთო სულისკვეთება არის, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვა. სწორედ ამ მთავარი მოტივაციით, ამ იდეით მოქმედებთ და ვატარებთ იმ პოლიტიკას, რომელიც ჩვენს პირველ რიგში ჩვენს ხალხს ჭირდება და ჩვენი ხალხის ინტერესებს. კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან შეშფოთებულები ვართ ამ ომით. კიდევ ერთხელ მინდა ჩემი მხარდაჭერა დაუდასტურო უკრაინელ ხალხს, უსურმათ მშვიდობა ამ ომის სწრაფად დასრულება. კიდევ ერთხელ ვადასტურებ ჩვენს მხარდაჭერას უკრაინის სუვერენიტეტის მიმართ, მათი დამოუკიდებლობის მიმართ. და კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო, რომ ეს ომი რა შეიძლება სწრაფად უნდა დასრულდეს. მანამდე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს საზოგადოებას, რომ ჯერ კიდევ პანდემიის დროს, შემდეგ პოსტპანდემიურ პერიოდში ჩვენმა ქვეყანამ არაერთი გამოწვევა დაძლია. თქვენ კარგად გახსოვთ, რომ ჯერ კიდევ პანდემიიდან არ იყო ჩვენი ქვეყანა გამოსული და ახლა უკვე დაიწყო ეს დამანგრებელი ომი, რომელიც, რა თქმა უნდა, დიდ პრობლემებს წარმოშობს. თუმცა ჩვენ მოახერხეთ ჩვენი საერთო ძალისხმევით, ჩვენს გუნდთან ერთად, პარლამენტთან ერთად, თემა ხელისუფლებამ, რომ ზედიზედ ორი წელია ჩვენ გვაქვს 10%-იანი ეკონომიკური ზრდა. რაც, რა თქმა უნდა, ჩვენი ხალხის საკეთით დღეოდ კონვერტირდება, ეს სიკეთე და ეს კეთილდღეობა აისახება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხზე, საზოგადოებაზე. მინდა შევეხო წლის მთავარ მოვლენას, ეს არის ევროკავშირის გადაწყვეტილება, საქართველოს მიენიჭა ევროპულ პერსპექტივა, რომელიც მანამდე იყო ძალიან რთული წარმოსადგენი. ამ ომმა დააჩქარა პროცესები, ჩვენ ეს კარგად გვესმის. ჩვენ, რა თქმა უნდა, კიდევ მინდა გავიმეორო კიდევ ერთხელ, რომ ველოდებოდით, რომ მივიღებით კანდიდატის სტატუსს, თუმცა გვესმის, რომ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება მხოლოდ, ეს არ იყო დამსახურებაზე დაფუძნებული გადაწყვეტილება, რომ საქართველოს ამ ეტაპზე არ მიენიჭა სტატუსი. თუმცა ჩვენ გვჯერა, რომ ამ სტატუსს ჩვენი ქვეყანა ძალიან მალე მიიღებს. ამის საფუძვლის მაძლევს ის გარემოება და ის წარმატებული რეფორმები, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად გავატარეთ. 12 რეკომენდაცია, რომელიც განისაზღვრა ჩვენი ქვეყნისთვის ზედმიწევნით იქნა შესრულებული პარლამენტის მიერ და მთავრობის და ჩვენი ყველას ჩართულობით. და რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ველოდებით ჩვენი ევროპელი კოლეგების გადაწყვეტილებას. აქვე მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე ყველა სიკეთე, ყველა ის პროგრესი, რომელიც იქნა მიღწეული ბოლო 10 წელიწადში, ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება მხოლოდ. იქნებოდა ეს ჯერ კიდევ ასირების ხელში შეთანხმება, შემდეგ თავისუფალი ვაჭრობა, უვიზო რეჟიმი, ახლა უკვე ოფიციალური განაცხადის შეტანა ევროკავშირის წევრობაზე
და მიღებული ევროპული პერსპექტივა. Ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების დამსახურება. Ეხლა რა შეიძლება ეკონომიკას და მინდა რამდენიმე ასე თქვა კონკრეტული შედეგები მოგახსენოთ. Პირველ რიგში მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო ჩვენ გვიხარია ეს ფაქტი რომ ჩვენ უკვე წელსაც გვექნება 10%-იანი ეკონომიკური ზრდა შარშან კონდა 10.5%-ი ეკონომიკური ზრდა მთლიან შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 2020 წელს შედარებისთვის შეადგენდა სადღაც დაახლოებით $4200. 2021 წელს გაიზარდა მთლიან შიდა პროდუქტი წელს უკვე მოსავნელი არის რომ ერთ სულ მოსახლეზე მთლიან შიდა პროდუქტი იქნება $6700 დაახლოებით და ჩვენი პროგნოზებით 2023 წელს ერთ სულ მოსახლეზე მთლიან შიდა პროდუქტი დაახლოებით $8000 მიუახლოვდება. Ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა 2020 წელს იყო დაახლოებით $50 მილიარდი, 2023 წელს იქნება $80 მილიარდი. Ანუ სამ წელიწადში 30 მილიარდიანი ზრდა გვაქვს, რაც დამეთანხმებით რომ არის საკმაოდ სერიოზული პროგრესი. Მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ გვესმის რომ ეს ტემპი არ უნდა შეჩერდეს. Პირიქით უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ, მეტი პასუხისმგებლობით, მეტი ტემპით უნდა გავაგრძელოთ წინსვლა და რეფორმები. Საგარეო ვალი ინფორმაციისთვის 2020 წელს გაიზარდა 60%-ამდე მუშებოსთან მიმართებაში. 2022 წელს წელს ვალის 39%-ამდე ჩამოსვლა შევძელით, ხოლო მომავალ წელს იქნება 38%. 22%-ზე მეტი კლება გვაქვს ვალის სულ რაღაც 2 წელიწადში. Პანდემიის დროს გახსოვთ რომ ბიუჯეტის დეფიციტი იყო ძალიან მაღალი, 9.3% იყო დეფიციტი. Შარშან როცა მე დამიშნე პრემიერ-მინისტრად მაშინ იყო მაშინ ჩამოუძიეთ 6.1%-ამდე. Შემდეგ წელს უკვე 3%-ამდე მოახერხეთ დეფიციტის შემცირება და გაიზარდა უკვე 2.8% იქნება ბიუჯეტის დეფიციტი. რაც ასევე მნიშვნელოვანი პროგრესია. Მე მინდა ყველას მადლობა გადავუხადო. Ეხლა შეხება ექსპორტის მონაცემებს. მოგესწრებათ რომ ჩვენ ბოლო 2 წელში საგრძნობლად გავზარდეთ ექსპორტი. 32% არის გაზრდილი იანვარ-ნოემბერში ექსპორტი და შეადგინა $5 მილიარდზე მეტი. ხოლო ადგილობრივი ექსპორტი 21% არის გაზრდილი და $3.4 მილიარდს გაუტოლდა. იანვარ-ნოემბერში სავაჭრო ბრუნვა $17 მილიარდით განისაზღვრა. Რაც ჩვენ თუ შევადარებთ წინა წელს მონაცემებს არის 32%-იანი მატება. Აქვე მინდა აღნიშნო რომ 10 თვის სავაჭრო მონაცემების მიხედვით ეს მონაცემები შარშანდელ მთელი წლის მაჩვენებელზე მეტია. ტურიზმი ძალიან სწრაფ ტემპებით აღდგა, შეიძლება ითქვას რომ სრულად აღდგა. ჩვენ გვაქვს კიდევ უფრო მეტი რეზერვი, გაიზარდოს კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. Ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები შეადგენს $3.2 მილიარდს. აქვე მინდა აღნიშნო რომ სატრანსპორტო გადაზიდვები, საავტომობილო რკინიგზა რეკორდულია წელს 25 მილიონი ტონა იქნა გადაზიდული. რაც თითქმის 20%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ასევე პოზიტიური წელი იყო, უფასო მეგობრებო, წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობით, თვალსაზრისით 100% არის გაზრდილი პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და შეადგენენ თითქმის $1.7 მილიარდი. ბოლო 10 თვეში. ჩვენ თვა მაჩვენებელს შევადარებთ 2021 წელს, როგორც გითხარით, 100% არის მატება. 2019 წელთან შედარებით ეს არის 72%-იანი მატება. აქედან მინდა აღნიშნო რომ ევროკავშირის წილი პირდაპირ უცხო ინვესტიციებში 57%-ია. სიგარები და მუშაობა ბუნებრივია ჩვენი მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მთავრობისთვის, ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა რომ მაქსიმალურად მოკლე დროში შევძლოთ სიგარების დამარცხება და მუშაობის შემცირება. მესამე კვარტალი ამ კუთხითაც გამოირჩეოდა. უმუშევრობის დონემ ისტორიულ მინიმუმს მიაღწია, 15.6% შეადგენი უმუშევრობის დონემ. ასევე მინდა გითხრათ, რომ 2 წელიწადში
2021-ის მეორე კვარტლიდან 2022 წლის მესამე კვარტლის ჩათვლით შეიქმნა 229000 ახალი სამუშაო ადგილი. 229000 ადამიანი დასაქმდა აი ამ ბოლო ორ წელიწადში, თითქმის ორ წელიწადში. აქედან არასახმწიფო სექტორში 209000 ადამიანი დასაქმებული, ასევე მოგეხსენებათ რომ ჩვენ რამდენიმე თვის წინ დავიწყეთ საზოგადოებრივი სამუშაო დასაქმების პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სოციალურად დაუცველი მოქალაქეების, შრომის უნარიანი მოქალაქეების დასაქმებას. 30000-ზე მეტი სოციალურად დაუცველი უკვე დასაქმებული არის ბოლო 6 თვეში. რესურსი არის ძალიან დიდი, მოგეხსენებათ რომ 200000 ადამიანი არის სოციალურად დაუცველი, შრომის უნარიანი და ჩვენი ამოცანაა რომ ყველა ეს ადამიანი დავასაქმოთ როგორც გეზო სექტორში, ასევე საჯარო სექტორში. Mi ასევე მინდა გითხრათ ძალიან მოკლედ რომ ჩვენ როგორც მოახსენეთ 8%-იან ეკონომიკურ დაცულობებს წელს, საშუალოვადიან პერიოდში პროგნოზი არის შემდეგი რომ საქართველოს ექნება ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა რეგიონში და ევროპის მასშტაბით. ეს არის ჩვენი პარტნიორების IMF-ის მსოფლიო ბანკის პროგნოზები. ხრა შეიძლება ენერგეტიკას. ენერგეტიკა ერთ-ერთი მთავარი დარგი არის, რომელიც კიდევ უფრო მეტად უნდა განვავითაროთ და მეტი ძალისხმევა ჩავდოთ ამ მიმართულებით, მეტი ინვესტიციები მოვიზიდოთ. Polo Hutseli, titmis gacherebuli iqo investitsiebi am sferoshi, am darkshi. Chemi davalebit chuen aktivot vimushavit IMF-tan da shevtankdit rom akhal skemas avamokmendebt es kve damtkitsebuli mtavrobis mier. Jamshi chuen 1500 megavatze gamoatskhadebt. Tenders da amis shemdeg amas garda 800 megavatze romelis kve gaformebuli iqo da მაცე უგაცემული ეგრეთ წოდებული PPA, ანუ გარანტირებული შეწყვეტის შეთანხმებები, ეს 800 მეგავატიც გაეშვება. Ჯამში მინიმუმ 2-3 წელიწადში 2300 მეგავატამდე დაახლოებით სიმძლავრის ესებზე არის საუბარი. ეს არის დაახლოებით 3 მილიარდ დოლარის ინვესტიცია. აქ შედის როგორც ჰიდრო, ასევე მზის, ქარის ენერგიები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ენერგო უსაფრთხოებისთვის და ჩვენი ენერგო დამოუკიდებლობისთვის. Mi მინდა კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოებას განუმარტო თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ენერგეტიკის განვითარებას ჩვენი ქვეყნის ენერგო უსაფრთხოებისთვის, ენერგო დამოუკიდებლობის. Მით უმეტეს ჩვენ ახლა ვუყურებთ რა ხდება ევროპაში. ენერგო კრიზისი, ფასების მატება, საშუალო ფასი 1 კვტ-საათი ელექტროენერგიის შეადგენს 20 ცენტს ევროპის ქვეყნებში. გერმანიაში 80 ცენტი დაფიქსირდა ზაფხულის თვეში. ზოგან 50-60 და საშუალო არის 20 ცენტი. Ჩვენთან არის ძალიან იაფი ელექტროენერგიის ფასი. ამიტომ ჭირდება კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა გავემეორო რომ აღნიშნო რომ აუცილებელია მმართველებით მეტი ძალისხმევის მიმართვა. Და სწორედ ამ მიზნით ჩვენ და როგორც მოგახსენეთ დავამტკიცეთ ახალი სქემა და მით უმეტეს ახლა განსაკუთრებით მას შემდეგ რა ჩვენ წარმატებული ნაბეჯი გადავდგით მოგახსენებთ რომ რამდენიმე კვირის წინ მიმიყოფებოდი ბულგარეთში სადაც ჩვენ ისტორიული პროექტს ჩაუყარეთ საფუძველი. ეს არის თავიდან ბოლომდე ქართული ინიციატივა. ჩვენს ვერ მიტანილი ინიციატივა ევროკავშირში, ჩვენს პარტნიორებთან, ჩვენს მეგობარ აზერბაიჯანთან, რუმინეთთან, ჩვენ რუმინეთთან ერთად დაიწყეთ ამ პროექტის განხორციელება, რომელსაც შეუერთდა აზერბაიჯანი, უნგრეთი და სრული მხარდაჭერა აქვს ამ პროექტს ევროკავშირის მხრიდან. მოგესალმებათ რომ ქალბატონი ფონ დერ ლაიენი იმყოფებოდა ჩვენთან ერთად ბუქარესტში და საზეიმო ჩვენ აღნიშნეთ ამ პროექტის დაწყება და სულ მალე რამდენიმე თვეში დასრულდება ეგრეთ წოდებული კვლევები ფიზიბილიტი და ამის შემდეგ ჩვენ აქტიურ სამუშაოებზე გადავალთ. ეს რას მოუტანს ქვეყანას? მე შეიძლება ითქვას რომ მეორე ბაქო ჯეიხანი თბილისის პროექტია. შეიძლება ითქვას რომ ეს არის გარანტირებული ასე ვთქვათ. რეალიზაციის საშუალება ელექტროენერგიის, ეს არის პირდაპირ დაკავშირება ჩვენი ენერგო სისტემის ევროკავშირის ბაზართან, ევროკავშირის ენერგო სისტემასთან და რა თქმა უნდა ეს არის ისტორიული მნიშვნელობის პროექტი. დაახლოებით 2-3 მილიარდ დოლარი დაჯდება აღნიშნული პროექტი და ამ პროექტს განვახორციელებთ ჩვენ ყველანი ერთად. ის ქვეყნები, რომლებმაც ხელი მოაწერეთ აღნიშნულ მემორანდუმს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ აუცილებელია რომ საქართველოს კონდეს შესაბამისი გამომუშავება ელექტროენერგიის, ამიტომ ჭირდება გენერაციო ობიექტების განვითარება, აშენება, როგორც ქარის, მზის, ჰიდროელექტროსადგურების, ასევე ფოსადგურების, რომ ჩვენ ჩვენი წილი ელექტროენერგია გავყიდოთ ევროკავშირში, რაც ასეულობით მილიონ დოლარის შემოსავალს მოუტანს ჩვენს ქვეყანას.
და საბოლოო ჩვენს ხალხს ეისახება ეს იგეთი. აქვე მე დაგვნიშნო რომ მithumetes imponze rosa ეკონომიკის ზრდა წინ უსწრებს გენერაციის გამომუშავებას, ამიტომ აუცილებელი არის რომ ეს პროპორციები პირიქით შევადრიალოთ. ეს გენერაცია უნდა უსწრებდეს ეკონომიკის ზრდას, ეს უბრალოდ ასე არის მიჩნეული. ასევე მინდა თქვა ძალიან მოკლედ რომ ჩვენ კონდა ამის თაობაზე მშელობა, მოგესალმებით რომ რამდენიმე გვერდს მე დავაანონსე რომ ანაკლი სპორტის შენებობა ჩვენი გადაწყვეტილებით, მთავრობის გადაწყვეტილებით აშენდება, სახელმწიფო უნდა იყოს მესაკუთრე აღნიშნული სტრატეგიული ობიექტის. ანაკლი სპორტის 51% იქნება სახელმწიფოს კუთვნილება. ფოთის სპორტი არის გასქუსებული, ბათუმის სპორტი არის გასქუსებული, ჩვენ არავითარი ვერ კიდე არ გვაქვს რომ გაგვიო რეგულაციები მოახდინოთ ტარიფებთან მიმართებაში თუ სხვა. ამიტომ მithumetes imponze როცა მთელი ქვეყნები და განსაკუთრებით ცენტრალური აზიის ქვეყნები თანხმდებიან რომ აუცილებელია დივერსიფიკაცია და ახალი მარშრუტების დამუშავება, ჩვენს კორიდორს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. განსაკუთრებული ყურადღება არის მიმართული ჩვენი კორიდორის მიმართ, ამიტომ აუცილებელი არის რომ იყოს გამართული პორტი, პორტები, ინფრასტრუქტურა, რკინიგზა და სხვა მიმართულებები ჩვენ განსაკუთრებული ძალისხმევას მიმართავთ და განსაკუთრებულ ინვესტიციებს ჩავდებთ. დანარჩენ 49%-ზე ჩვენ გვინდა რომ გამოაცხადოთ საერთაშორისო ტენდერი. ბევრი კომპანია გამოხატავს ინტერესს და უახლოეს რამდენიმე თვეში გაირკვევა შესაბამისი შედეგიც. რაც შეეხება რკინიგზას, რკინიგზის მართულებით როგორც გითხარით რომ გვაქვს ჩვენ რეკორდული შემოსავლების და გადაზდული ტურისტის რაოდენობაც არის, მოცულობაც არის რეკორდული. ჩვენ გვჭირდება რკინიგზის მოდერნიზაციის სწრაფად დასრულება. აუცილებელი ის რომ გამტარუნარიანობა იყოს შესაბამისი და შესაფერისი იმ ტურთნაკადის რომელიც მოედინება მოემართება ჩვენი კორიდორის მიმართ. ბაქო-თბილისი ყარსის პროექტი 2024 წელს დასრულდება. ჩვენს მეგობარ აზერბაიჯანთან უკვე მივახცეთ შეთანხმებას და 100 მილიონ დოლარი დამატებით გამოიყო ამ პროექტის დასასრულებლად და სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. 86% არის დასრულებული და 2024 წელს აღნიშნული პროექტი საზემოდ გაიხსნება. ძალიან მოკლედ გეტყვით რომ ასევე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ინტერესი არის რომ ჩვენი ქვეყანა გარდაქმნათ ეტაპობრივად არამხოლოდ ენერგო ჰაბად და ტრანსპორტის ჰაბად, ასევე დიდი პოტენციალი არსებობს ევროპა-აზიის დამაკავშირებელი ციფრული კორიდორის და საქართველოს ციფრული ჰაბის განვითარების მიმართულებით. ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ, საქართველოს შეუძლია აქვს პოტენციალი რომ გახდეს ევროპა-აზიის დამაკავშირებელი ციფრული კორიდორი და ციფრული ჰაბი. ასევე გეტყვით რომ წელს დასრულდა ჩვენი მრჩევლების მიერ როჩილდების მიერ დამუშავებული შემუშავებული სტრატეგია რომლის მიზანიც არის საქართველოს გარდაიქმნას რეგიონალურ ფინანსურ ჰაბად. ჩვენ ახლა წელს მომავალს უკვე დავიწყებთ ამ სტრატეგიის გეგმის განხორციელებას, იმპლემენტაციას და შედეგებს მოგვიანებით მოგახსენებით. ქუთაის პარლამენტთან დაკავშირებით გვაქვს იდეა რომ ეს შენობა მისი უნიკალური მდებარეობა არ იყოს ფუნქციონალურად დარჩენილი. ვამუშავებთ იდეას და კონცეფციას რომ აქ განვითარდეს IT მიმართულება, შეიქმნას IT ეგზოტებული ტექნოლოგიური ჰაბი ამ შენობაში, მოიზიდოთ ახალგაზრდები, ნიჭიერი თაობა, რომელიც დასაქმდება და კიდევ უფრო მოახდენენ საკუთარი უნარების რეალიზებას. ასევე გეგმავთ მსხვილი დეველოპერული პროექტების შეთავაზებას ინვესტორებისთვის, ამ მიზნით მე მიყუფებოდი ემირატებში, კატარში, ახლა საუდის არაბეთში. გვაქვს საქართველოს აქვს უნიკალური მდებარეობა და უნიკალური შესაძლებლობები და პოტენციალი რომ ძალიან საინტერესო ინვესტიციები მოვიზიდოთ. რაც შეეხება ბიზნესის ხელშეწყობას, მოგესალმებით, ჩვენი მთავრობის ხელზე არის მაქსიმუმად პრობიზნესური და ჩვენ ვეხმარებით მაქსიმუმს ვაკეთებთ ბიზნესის განსავითარებლად. ბოლო 2 წელიწადში 125000 კომპანია დარეგისტრირდა ქვეყანაში. 125000 კომპანია შეიქმნა ბოლო 2 წელიწადში. ეს ნიშნავს თუ რაოდენ როგორ გააქტიურებული არის ზოგადად კერძო სექტორი და ბიზნესი. შემთხვევითი არის რომ აი ეს 229000 ახალი სამუშაოდი რომელიც მე აღნიშნე, სწორედ ბიზნესის დამსახურება. რა თქმა უნდა, ამაში ჩვენი წვლილი არის მნიშვნელოვანი. პროგრამებზე ძალიან მოკლედ გეტყვით რომ მუშაობ წარმატებულად, როგორც არის პროგრამა აწარმოს საქართველოში. გამარჯვებული თანდათნეს პროგრამაში ჩართვის საშუალება აქვს 300-ზე მეტი ეკონომიკური საქმიანობის მიმართულებით მოქმედ საწარმოებს. დამატებით შერჩეული ექსპორტის დიდი პოტენციალის კონე 60 ეკონომიკური საქმიანობა
cel sama sosdat ma companiem da isco anga partuva sakmianoba da am programis dacrebidan 2019 წელს დაიწყეს პროგრამა დაფინანსებული არის 1500-ზე მეტი პროექტი და ჯამურად 2.5 მილიარდი ლარი არის ინვესტირებული შეიქმნა 35000 ახალი სამუშაო ადგილი აი ამ პროგრამების დაფინანსებით რა შეიძლება მიკროგრანტების პროგრამას წელს დაფინანსდა 1400-ზე მეტი აპლიკანტი და ჯამში დაფინანსებული არის 8200-ზე მეტი პროექტი შეიქმნა 21000 ახალი სამუშაო ადგილი Ipotecurile se scriu sub stilul programului MIDA, ramdenim să-i cuit agnișnul, când e vorba de șeful acțiunii cu el, asum, este programul ce undeva uitați cearșa, amit ciuens, ciuens guinda, da, vehmarod, ahla ce când ugea, a se matat suinț, visați, ahla șobili, ce e zineba, ciuens, otcheta zemeti, ugea, e foarte cera, umahercet, Cel sub programul este parcă și tertmetia ta zemet mă ugea, mașe izne, sați corbului sahri, geamurat, ert miliard larze, meti grebule bis. Esari zali mișumă, da, mă repeta, că de vârtcă mindarom, mă uzul de coelasul, mi s-ar gândi la programit. La ce e heba turism, da, zogat cu rotebis ganuitare, bas. Ce veni? Este taur martului bai climat, turism ganuitare, ba, turism e srapat ahtgar, urz ghitharit, 8 milioane zauri მგზავრი ომ საქმეს საქართველოს აეროპორტები ეს არის დაახლოებით 81%-ით აღდგენა თუ ამას შევადარებთ უგაცრავად 80%-ით მატება არის თუ ამას შევადარებთ წინა წელს და 19 წელს თუ შევადარებთ 83%-იანი აღდგენა არის აღნიშნული მონაცემი გეტყვით რომ ავიმართულების თვალსაზრისით გვაქვს ჩვენ 80%-იანი აღდგენა Savetul pe bazar de operare de 27 aviacompania, rațare, scra aviacompanii meti, vidreul este scra mețel sigur. Cuen, vițrept, ca i s-a tozat sam cels, minim atia, care s-a curut, ca lacse dabis, sru reabilitația, e scrima sru ligana hleba, rați picrupt, e cineva zalian s-a interesat cuenii turiste, pentru cuenii bucalache, bistuis, cuen și vorbește cu el, zi popularul s-a curut, o adghile. Asta urdam martulebit, Și aici, atia, ha, lisa, curutul, calaki, romnis, prezentat, secni, maram, denime, cuirași, ce nume, de daurat, țarmu, gidgent, a se veșe, uite, orice, un asem, meti, climaturi, da, balneologiuri, curutis, da, sa curutul, atgiris, de gumare, da, garmitarvis, potențiali, romnis, guindar, ușe, uite, auzi, ce nume, atgilubri, business, investoreps, sama, sam de, curutis, ce sau da, tam, ta, urdeba, urte, sa, uza, sam, cels. Mucleva, deci, curutis, sa, curutul, atgilubri, business, este, sa, interesant, mi-s duli. Să investiți o proiecte pe climat armut genili. ASV, este unical proiect cu Amușave, Tromelic, concepția cu Amușave, Tromelic, Guris, cum sunt magalitat, Pilgrime, Bis, Pilix, Pilix, Gamitare, Bas, Mindan, Nus, Gza, Romelic, Sigzile, Huta, Sormos, Kilometr, Sijadges, Magalitistuis. Tam uitați, Poca, Bodvis, Maršuts. Scausi Cristianul, Pilgrime, Bis, Maršute, Vim, Soplioșiaris, Zalian, Sunobili, Didi, Popularul, Bis, Argelos, dacă vindar, au niște un proiect, Ganma, Hurțelot. Pase vă amușavăt, randenime concretul locației biscanuitarebas, mă gândesc că ce în didare este pe bicat sau pe bit, și el ce concretul locației bis, are trialas, trialas, pe bit, nadarbaze vistba, i dumali tba, lac pe scasa savi, paramanis tba, da, mărtule bit, s-a interesat și am mutat uzgo cineva business istuis. Randenime tu ești, s-a cartul țar zgheba, se udat, Berlin și turistul gamu pe naze, s-a zis ITB Berlin, rați mișoni, Și să zicem doar ce unicul egnis, că de vreo câțar moți, ce unicul egnis, turistul potențiali, ac zâlin auditoria e cineva zâlin partu, maștaburi, orașita sine auditoria e cineva, maștaburi Asia tas business unist vizitors umas pinzile, să nici nu ligam o penă da, mraval milionian, să te leuzi um, acum repede să zicem doar că ai gos ce unicul egnis potențiali și să zicem. Mi da să vă gîți cătrom, ce un actorat mușaopt. Sivcit im telkoi, sivcit dagek moaze, ez ari auzile beli, auzile beli, gazakete beli. Čuen cels davizka tam martut mušaoba, ekonomiki samistru mušaobs, da guindarom, mare davizkot mušaoba, projekte sakartuelo, oci uzdati, sivcit im ozkobis strategiaze. Ez ari mišlovani, im kutkita crom, arcat, arcet municipal deči, arcet sakururutu adgilas, agar mohtes, mohtes kaoturi ganašenjeni. Pa dertka samudamut, koja ganas kondes, Da, srurebul sivciti, a se tuat concepția de țară, mă duc genemisatul, s-a drogorunda ganuitardes.
Rachekba infrastrukturas mogesenebat u chammartulebi chuen uzarmazar kolosar utanxels mimartavt investitsiebi aris uzarmazari miliardobit tsels magalitistvis 5500-se meti proekti ikna ganxortselebuli chamurat dasakmebuli 25000 adamiani da 1200-amde kompaniya iqo chartuli ayam tel proektebis ganxortselebashi informatsiistvis getqvit rom საერთაშორის მაგისტრალის ნახევარზე მეტი აღმოსავლეთ დასავლეთ დამაკავშირებელი უკვე აშენებულია 2022 წელს სამუშაო მიმდინარეობდა მაგისტრალური გზის 118 კილომეტრზე საიდანაც მათ შორის რიკოთის მონაკვეთზე წლის ბოლომდე საფარი მოეწყობა 40 კილომეტრზე 15 კილომეტრი უკვე გახსნილია მოხსენებად ჩვენ ამ პროექტს ამ ისტორიულ პროექტს საუკუნის პროექტი შეიძლება ეუწოდოთ დავასრულებთ და გავხსნით 2024 წელს თენეს მაგისტრალი დასრულდება და სულ რაღაც 3 საათ ნახევარში 4 საათში მაქსიმუმ ჩახვალთ Tbilisi-dan Batumi-ში. Ასევე გეტყვით რომ აქტიურად მიმდინარეობს კახეთის ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობაც, მოგესალმებით ჩვენ წელს დავიწყეთ აღნიშნული პროექტის განხორციელება და 2024 წელს დასრულდება კახეთის ავტობანიც. Ჯამურად, მეგობრებო, ძირფასო საზოგადოება 2000 კილომეტრამდე გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობდა წელს და 2012 წლიდან დღემდე 13500 კილომეტრზე მეტი გზა იქნა რეაბილიტირებული, შეკეთებული, დაგებული. ასევე სულ ჯამურად ქვეყანაში აშენებული არის 234 კილომეტრი მაგისტრალური გზა. აქედან 2012 წლიდან დღემდე აშენდა 166 კილომეტრი მაგისტრალური გზა. Rachevo წყალმარაგებას გეტყვით რომ ჩვენი დაპირება იყო და არის რომ 2025 წლის ბოლომდე ყველა ქალაქს ექნება 24 საათიანი წყალმარაგება. Ახალ მიმდინარეობს 3 მილიარდ ლარამდე ღირებულების წყალმარაგების პროექტები 200-ზე მეტ მდებარეობაში წელს მიმდინარეობდა ეს პროექტები. Წელს მაგალითად დასრულდა 38 ადგილას წყალმარაგების პროექტები, შედეგად 140000-ზე მეტ ადამიანს გაუმჯობესდა წყალმარაგება. Და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ 2025 წელს დავასრულებთ ყველა ქალაქის წყალმარაგების პროექტს და 24 საათიანი წყალმარაგება ექნება ჩვენს მოსახლეობას. ეხლა რაც შეეხება ბიუჯეტს, მთელი ინფრასტრუქტურის და სამინისტროსი წელს იყო რეკორდული ბიუჯეტი 3 მილიარდ ლარზე მეტი. მახსოვს როცა შარშან პრემიერ-მინისტრად დავინიშნე საუბრები ქონდა გუნდში რომ მოსაუდნელი იყო არათუ ბიუჯეტის გაზდა არამედ შემცირება განახევრებაც, მაგრამ ჩვენ მოახერხეთ ის რომ წელს 3 მილიარდ ლარზე მეტი იყო ბიუჯეტი და გაიცადათ 3 მილიარდ 300 მილიონი იქნება ბიუჯეტი. ასევე რაც შეეხება რეგიონებს, მინდა მოკლედ ვთქვა რომ ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა არის რომ რეგიონებში თანაბრად უნდა გადანაწილდეს იქეთები რომელიც ის დოლარი რომელიც იქნება ქვეყანაში. Ამ მიზნით ჩვენ დავიწყეთ ყველა მუნიციპალიტეტში განახლებული რეგიონების პროგრამა რომელიც საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა ყველა მუნიციპალიტეტის ცენტრების განახლება შევზელით განახლდა 564 შენობა მოწესრიგდა საინჟინრო ქსელები განახლდა აშენდა 92 პარკი და სკვერი პროგრამა გრძელდება ამ ეტაპზე პროგრამის ფარგლებში ინვესტირებული არის 400 მილიონ ლარზე მეტი ასევე ჩვენ შევისავლეთ საბაჟო ბაღების მდგომარეობა ეს ერთ-ერთი დიდი გამოწვევა არის ქვეყანაში ჩვენი შვილები ბავშვები თელს ქვეყანაში თქვა პირდაპირ რომ საკმაოდ რთულ პირობებში იზრდებიან, ამიტომ აუცილებელი იყო ამ პროგრამის დაწყება. ჩვენ 885 საბავშვო ბაღის რეაბილიტაციას ვიწყებთ მომავალი წლიდან. რამდენიმე ფაზად დაიყო აღნიშნული პროგრამა. ეს არის ჯამში 1.3 მილიონ ლარის პროექტი და ყველა ბაღი აშენება და მოეწყობა გარემოდება ევროპული სტანდარტის მიხედვით. ასევე მინდა ვთქვა რომ ჩვენ სკოლების მიმართულებითაც მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო რომ შეგახსენოთ რომ ჩვენ დაახლოებით 800-ამდე სკოლის რეაბილიტაცია განახლებას ვიწყებთ. 23-ის 400 სკოლა სკოლის პროექტს დავიწყებთ, აქედან 80 აშენდება, დანარჩენი სრულად განახლდება და მოეწყობა ევროპული სტანდარტის მიხედვით. ესეც არის დაახლოებით 1 მილიარდი ლარის ღირებულების პროგრამა. სოფლის მეურნეობაზე მინდა მოგახსენოთ, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ეკონომიკის მნიშვნელოვანი სფეროა სოფლის მეურნეობა მოგახსენებათ. ჩვენი პარტიის მოსმის დღიდან, ხელისუფლების მოსმის დღიდან მილიარდობით ლარი არის ინვესტირებული ამ სექტორში.
სოფლის მეურნეობის დარგის განსავითარებლად. Მე გეტყვით, რომ ის პროგრამები, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2012 წლიდან, ამოშთა ძალიან ეფექტური, კონკრეტული შედეგი გამოიღო აი ამ პროგრამებმა, რამდენიმე მონაცემი მინდა გითხრათ. Ჯერ დავიწყებ რთველით მაგალითად. Ჩვენი დაპირება იყო, რომ მევენახეობა იქნებოდა, გახდებოდა სტრატეგიული მიმართულება და ვინაიდან ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო, ამიტომ ამ დარჩირდებოდა განსაკუთრებული ყურადღება. შედარებისთვის წინა მთავრობა არავითარ დახმარებას არ გამოუყოდა ჩვენს მევენახეებს, ჩვენს ფერმერებს, გლეხებს პირიქით. Მათ ახალისებდა, რომ გაეჩეხათ ვაზე პირდაპირ მნიშვნელობით და ჩვენ ეს ჩვენი თვალით ვნახეთ. Თუ იმ დროს ვაზების გაჩეხვა ხდებოდა, ჩვენ დროს, ჩვენ 10 წელიწადში 16000 ჰექტარი ვაზი გაშენდა. ჯამში 41000 ჰექტარამდე გაიზარდა ვენახების ფართობი. Ეს არის კონკრეტული შედეგი, რომელიც მოყვა ჩვენს მიერ დაწყებულ პროგრამას და პოლიტიკას. 380 მილიონამდე ლარი არის გაცემული სუბსიდიის სახით მევენახებს და ღვინის წარმოებლებს ბოლო 10 წელიწადში. Da, 2 miliard lari, 2 miliard lari zemeti, შემოსავალი მიიღეს კახეთის რეგიონში მევენახებმა ყურძნის რეალიზაციიდან, 2012 წლიდან 2022 წლის ჩათვლით. Ეს არის კონკრეტული შედეგი. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ წელს უკვე გვაქვს რეკორდული მონაცემები ღვინის რეალიზაციის 91 მილიონი ლიტრი შეადგინა ღვინის წარმოებამ და რეალიზაციამ, ექსპორტმა. ჯამურად მევენახეობა მეღვინეობის განვითარების პროგრამაზე სახელმწიფოს მხრიდან დახარჯულია 600 მილიონ ლარზე მეტი. ასევე ჩვენ აქტიურად ვეხმარებით მოგესმენებათ კარგად მრავალწლოვანი კულტურების გაშენებას. 20000-ზე მეტი ჰექტარი ბაღები გაშენდა ბოლო 10 წელიწადში. ასევე ჩვენ დავიწყეთ ვაშლის მოსავლიანობის და ვაშლის უგასრულებელი დარგის დახმარება, ვაშლის წარმოებლებს აქვს კონკრეტული დახმარება ჩვენი მთავრობისგან, თხილის მიმართულებით, თხილის მასშტაბური წარმოების და ექსპორტის პოტენციალი აქვს ჩვენს ქვეყანას. ამიტომ ჩვენ რამდენიმე კვირესთან დავაანონსეთ, რომ თხილის წარმოებლებს კონკრეტულ პროგრამას შევთავაზებთ და ეს პროგრამა უკვე დაწყებულია და განსაკუთრებული მხარდაჭერა იქნება ჩვენი სამეგრელოს და გურიის მოსახლეობას. ჯამურად მინდა გითხრათ, რომ 2013 წლიდან გაცემულია 4.9 მილიარდი ლარის ღირებულების და 72.600 მეტი შეღავათიანი აგროკრედიტი. სახელმწიფოს თანადაფინანსებამ შეადგინა 665 მილიონი ლარი. 41000-ზე მეტმა ბენეფიციარმა ისარგებლა ამ დახმარებით, ამ პროგრამებით. მინდა ასევე გითხრათ, რომ როცა ვსაუბრობ ჩვენის ოპტიმალურ განვითარებაზე, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის სამელიორაციო ინფრასტრუქტურის განვითარება. ჩვენ ამ 10 წლის განმავლობაში 407 სარეაბილიტაციო პროექტი განმახორციელეთ. ჩაუტარდა რეაბილიტაცია 2045 კილომეტრ საირიგაციო და 1295 სადრენაჟო არხებს. შეკეთდა 53 სათავე ნაგებობა და 47 სატუმბი სადგური, რაც მნიშვნელოვანი დახმარება არის ჩვენი ფერმერებისთვის. რაც შეეხება გარემოს დაცვას, მოგესმენთ, რომ გარემოს დაცვა ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენი მთავრობის, ამ მართულებით არაერთი გაკეთდა და ჩვენ გვაქვს გეგმები, კონკრეტულად გაწერილი გეგმები, თუ რა უნდა გავაკეთოთ მომავალშიც. სწრაფი ტემპით მიმდინარეობს დაცულ ტერიტორიებზე ეკოტურიზმის აღდგენა. წლევანდელი 11-ის მონაცემებით ვიზრდა რაოდენობა, შეადგინა 880000 გადააჭარბა უფრო სწორად. ამიტომ კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია მიმართოთ ეკოტურისტული და ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი
proiectul ăsta obază că mi-a și văzut să zgodă obază să rămâne cels țarmate buli proiecte care nu mă curțelit kërëzot Jordania și nu găse ne bătrum ca dëmëve cësa kartolos të mi da mita se 8.000 se vartuli metri së mica a ka gu aktivur të mi dinare obës a proiectul samu shavëbi dhe qënë David Skept Salin Malim, mașinë në rukurët s'kjavu i kept qënë samë qënë kartuli Kulturës dhe Sulierebit Centris për Shenjëblobas. Kartulebi dabrun dhe bjanë, cmejda mecas, es, zalem në shumë një projekti adë, që namës salian mali ganë okurë cilipit. Ra që i këpa tavdacuas da usartë kojëbas, më gësënë matu që një tavrobi sërte në tavare i përëtë tjaris, që një gjaris ka cëve zurunua, që namës ami martulebi tara erti ganë okurë cilipit, tara erti projekti ganë okurë cilipit, kuella bazis kanahle baris dasrule buli, proiecte bi gzeldeba, që në davit zgata khali bazi që në bloba muhruman që 70 milion lari zgire bulebis, ase ulubit milion lari bolo samzelit da qikna mi martulia, mi martulibit, kuela baza e muetko, tana me drove, sartë shu standartis që zëva misat. Që në gjarit ka cep, zgiri se ulpiru bepshi ucevt sakureba, që në këtëmis dacua, ta aklubit randinime të eshi që në davit zgept Ugu ahali kodeksis mihëduit. Savodi bu samhëdru sa sakuris reformis kan kurcilebas, e si korti që një ertetim tavari da pireba. Më gësënë matrun, ertetim tavari ga mëcu va iho, e greco dhe buli, am girqis mirë që mushave buli programa, romelic, atasobit që njës aha gazrdas, romit ku janë, Azrev dhe sashuoli basurum, tau i aeri devinat, sa u debu samsakuristuis. E si ku mu guarebeli problema. Ma të nakhes kam debu bashkar gëulli, asë tukat si carele da, a tjeta se mitma, a ha gazdam, tau i aeri da, sa u debu samsakuristuis. Rats, ratë këmë udaris, zalian didi problema. Ami të quen, es problema gada uskujtet, a khali kodeksi, mi gëbistanave, amu këmë debu da am problemas gada qëris, që nëse vëshevi mushavet efektiani sistema, samkhedru samsakuris, programa i këneba ekus të janë, ruat të janë, tërtme të janë, imis mikojt vinë rogori karjeres a erqevës. Es ratëkom dhe i këneba intensiuri, sabrëzollu samkhedru aseve teoriur në mëzadeba. Këzeldeba, që e një gjaris gazlereba, që e në amëmartulebit, Kë bolo randin me zelia, aktiruat vahurcelept, tana me dro shergjë sisteme për shetzenas, ka në khlebëm dinare o pësërgur të antisatan kua seve saherë të avdacuis. Qën randin me të shi gausin të kue, dhe gada usim të atas zë me të samkhedrumu samsakures binev, se saris gjaris kalakis projekti, romelit sura as vorcelit da që kanë vahurcelit, aseve këtë kujtërum, Një dinarëve së aktyurin mushavë ba samkhëdru avjetësis gazlerëbis më martulebit, sa prej një aparatëbis rehabilitacija modernizacijis më martulebit, hajrës atë në amdego sa shuolebis gazlerëbis më martulebit, që e në mushavë të cënubile evropë kompanijës në Rafael tanë, carmoj buli sistemebis ganakhlebë modernizacijem dinarëve, sa akhar sistemebis shedzena, aseve që e në davit zhet e motki tipis kartuli carmojbis automaturi shashkanebis carmojba, akhla aktyurat më dinarëve shemotsmeba, agneshulli shashkanebis, Që në bitë skeptë polonur kompanija së të njëtë dronë e bisarë mojëbas. Randini me të shënë davit skeptë dronë e bisarë mojëbas. Ta kjo ka në shëzlëba, randini me atasi dronis sarë mojëba. Aseve, policis më martulebit, minda randini me sitë këtë mugasenut. Minda qënës qarës da policis më aldoba ga da uha duke devërt, ka surun kallëgjera da u da sturë. Qënës ministrevës da matutske vepsë. Që me policinë martulebit, zali jam në shumëma një programe bizgan këtësileba davitësket, kanahta infrastruktura, aqqë ulluba, automobilebi, ase ullubit automobili që uzinit, që njës policinëlebs, sruat kanahte ba autoparki, aseve që jarë gëvës martulebit guakës seriozuli gegmebi da kanahlemëm dinareobs, aseve që në vitësket randini me kujra shalbat davitësket policijës kalak i shenë blobas, e cëkne batas ase meti policinëlistuis kanë kutërën policijës kalaki, ta atas asemet policijës ga da e cema, në shumë në binebi. Ase u mi da të kua, da maloba ga da uho do policijës, mina i danë, da në shavuz gaxën ma qënë e berë, të soldavrës bëzë, tërtimet të të ismunat zemebi, të arës u precedentu të magali.
60% არის გახსნის მაჩვენებელი და კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს პოლიციას. Ასევე იცით რომ ახლა ჩვენ დავასრულეთ სამი ახალი ვერტმფრენის შეძენა, ფრანგული ვერტმფრენების შეძენა, სახანძრო სამაშველო მანქანების და ვერტმფრენების შეძენაც მიმდინარეობს. Sul jamshi cels damontaj da 816 videokamera, damontajebule mteli gorgz mashtabit 6230 videokamera. Icit rom jaris da politsiota khelpasebi 20% gaizdeba, sva qoda sajaro mokhelis khelpasebis da chven davitsqet sharshan 10%. 23 cels aseve 10% gaimoemateba qoda sajaro mokhelis khelpase da es protsesi garzadeba momdeno 4-5 tsilis ganlobashi. Rat shekheba justitsias, akve akats ratkomda zalyan beuri sheileba visaobrot. Nu cred că e cuitrum. O las cargat glasos, tu randgul mare obaiho, penitenciul dat se bule bepși. Tu rogur ara da mi-a nurat, s-a disturat exeud ne, ce-i spate imreps, e din iarul dat sameba, mkloba, tanjua, ce-i mukala kebis, rat strat cum uda, e cu sistemul dan așa uri. Deci un am coela perze cartul na halkma, cu auare. Am ieșit de, mă gândesc, mă tot urtă stormeți din Zalien, și libetul radicalului, ce-i liba, ca hurțil de penitenciul sistemului, are arti ministris მართლობის დროს ახლა ბატონობისაც აქვს ძალიან საინტერესო ინიციატივები, კიდევ უფრო მეტი გამოჯობესება ხდება პატიმრების ცხოვრების გამოჯობესების მართულებით, იქნება ასევე ფორმალური თუ არაფორმალური განათლების კურსების შეთავაზება, სხვადასხვა სპორტული აქტივობებში ჩართვა და მაქსიმალურად ზრუნავს ჩვენი სახელმწიფო პატიმრებზე. Ეს არის ჩვენი ჰუმანური პოლიტიკის ხელწერა. Mugăsăni matrum, ședarebistuis, tu ținem taurobis dros, Europul se samartu gane hilov, dar sagartu ținem de ședane atasobit gane atschats, este cu dahul sametas, odhida se gane atschadi, urta se ozdauri, se spirul lui Vesit Gomarobis, Strasburgi, se samartu și gane hilov, sagartu ținem de suragats, as ozda trametis acivari. Este ales radicaluri, suriba, romeri, ciuen, ciuen mahiri, suriba, muahtina, suragats acelicaci. Amitu e sameba da, tanjua cu ganași agarasul sa arda da brundeba. Asta vei citurum ce venim taurubis actiuri mușaubit, sa cartul mui gurte, sa luați om tanda ca și rebit, huela sa kme, sa arda brugis da sa agis sa martloepși. Raz arda cum da ce venim taurubis dam sa huriba. Da ce venim sa ceorum muhelebis dam sa huriba, ki de vârte malu va minda utramat. Sigudilianu bis maciunebeli, si hepși, asor mus de eu si ego, ahlubit sa șolud, orta stertme turmeț lepși, o sam diari și imțirebuli. Am hela. Ცრულება არის. Და ძალიან ბევრი კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ ბევრი კეთდება, კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ. Ახლა ახალი კოდექსის საბოლოო ვარიანტი გაიგზავნა პარლამენტს და ჩვენ დავიწყებთ მუშაობას ახალ კოდექსის მიღებაზე. Ჩვენ ასევე მინდა ვთქვა რომ პრობაციის ბიუროში სერიოზული ცვლილებები გვაქვს. Inovațiuri, tehnologii, moțcovorbevis, prezentația mohta ramdini metuisin, e că studi proboxi, axiului artificial, ambejdis, da, sahi samus nubis tehnologie, bit, mobiluri sahlis, justiții sahlis, inovațiuri, proiecte romelis, aseve, ca un marte, ce smuca la caves, servise de helmis aș domobas, otha samus datam de servise, țargă luba și ezleba, ce smuca la caves, telico, ești maștabit. Atunci, da, se uge zeldeba, იუსტიციის სახლების შენებლობა, 17 სახლი არის აშენებული უკვე. ასევე 3 წლის განმავლობაში ჩვენ დავასრულებთ მიწის სისტემურ რეგისტრაციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, 59 მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს უკვე დადგენილი გრაფიკის მიხედვით სამუშაოები და 3 წელში დასრულდება აღნიშნული პროექტი. Რაც შეეხება შერიგება თანასწორობის მიმართულებით მთავრობის პოლიტიკას, რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენი მშვიდობიანი პოლიტიკის გაგრძელება, ოკუპირებული რეგიონთან მიმართებაში ჩვენი შერიგების და ჩართულობის პოლიტიკის ეფექტიანი განხორციელება. ჩვენი მიზანი არის, რომ მიზანია საერთო ინტერესების დაფუძნებული თანამშრომლობის და ნდობის აღდგენის ხელშეწყობით კონფლიქტი დაზარალებული მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამოჯობესება და ხელოვნურად გაყოფილი საზოგადოებების შერიგება. აქვე მინდა აღარ ჩამოთვლიე, აღარ შეგაცხადა დეტალით, თქვენი ცით რომ ძალიან ბევრს აკეთებს კაბოტონი თეაყრდიანის უცხება პარლამენტთან ერთად ჩვენ ძალიან ბევრს ვეხმარებით ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებს, ძმებს და დებს. ამის თავობას ჩვენ საჯაროდ არ ვსაუბროთ, ეს არის შეგნებული პოლიტიკა, გააზრებული პოლიტიკა, იმიტომ რომ
aș susa mi s-a pichireba, tumsa mi da gîtrat rom zâlian beurui, adamieni sargeblu, țin smeșteva vazebuli servisebit. Magar tu urasos dat studenti ce ai ritzca gasulzes. Ata sama zemet ma adamien mi sargebla, jana suis servisebit. Dar atunci unde este dachmare bebi garzeleba, umavalșit. Sărto terti mi da tcoa, țin sărto amotsana unde eco, țin pionis gaierteni. Oda zem thawari, amotsana de idia. Rumis garșemot, țin ieri unde gaierteni, sări țin pionis gaierteni. Sau bedoru, sam suharo, țuieni oponentebi, oela perze sau broben, cuiec nu știți, nu știu, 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 nu Da, as minda tkva shemdegi rom chveni abkhazi da osi zmebis da debistvis es aris gashvebuli shesazrebloba chven kveqnis gaertenebis shemtkhovashi chven sheguzliam pirval sam tseritsashi da 10 miliard dollaris investitsia ganmakhortsiulot abkhazetshi da aseve samachavloshi zalyan martiva sheleba amis organizeba chvenis gaazrebuli goqs amis taobaze chven konda ekonomikul sabchurze mjevloba abkhazeti sheizleba gaqtes meore monako es ar aris gaacharvebuli shepaseba Aus, uzarmazari, potențiali, abhazeți, rom, gahtes, meore Monaco. Da, sohumir, meore Monte Carlo, și le basei etcos. Amitom, ratcom, da, ciuenii politica are ciudobieni, ciuen guinda, am de neumebit, mire bulicul, vă bim, romit guian. O vișușot, schide vârt, când mindat cuarum, ciuenii politica argada ei hedeba, ciuen guinda, hot, ciudobieni exita, niciun conflict, am sașini tragedii, da, sulebă, da, șerigeba. Imistuis rom, oela mertat, vitskhovrot, ertian, zlier sakartveloshi, europuli, europul sakartveloshi. Ra shekheba janatsmartulebit, chvens mer gatarebul politikas, sakats zalyan mokret shegakhsenet rom, chven sakmaod zarmatebuli tseli khonda, me gamouqopti akidan medikamentebis reformas, medikamentebis pasebze, chven khonda sakmaod din diskusia, da shevzelit is rom, turkets bazris gakhsnis shemdeg, moakherkhet medikamentebis pasis Sărbători nu bicișem cireba, samot se otmos procente bicișem cireba. Așa că, chiar ministrul ma, chiar inițiativa șeii din Parlament, de mădubă Parlamentul, chiar dacă era ușam inițiativa, referentul îi pasă bi, dacă este ba medicamente, bze, este damate pentru otmos procente gaia pe bze medicamente bze. Răz rătcom unda, să bolu jamșii, țuieni musahleobis, câte drăbazia își așeba. Pxolo turcet iz bazris gaxnit, pasă bi rugos măsăn bicișem cireba bolia samot se otmos procente it. Ჩვენი მოქალაქეები 200 მილიონ ლარზე მეც დაზოგავენ. Რაც რა თქმა უნდა ძალიან ხელშესახები შედეგია. Ასევე ჩვენ დავნერგეთ ელექტრონული რეცეპტების სისტემა, დღეისთვის მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტის გამოწერა მხოლოდ ელექტრონულად ხდება, მხოლოდ გენერიკული დასახელებით არის ნებადართული და როგორც მოგახსენეთ, 1100-ზე მეტი დასახელების ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტებზე უკვე დაწესდება რეფერენტული ფასები მომავალწლიდან და შემდეგი ყველა დარჩენილ Receptul medicamentez muițau sau nișnului reforma. Aseve, ჩვენ tuți tavari are istru medicamentez harițkis mudmui controli hortzil de bodes, urta s-o dorit bolom de kargi sa țarmu practici sa nu GMP-s, de kargi sa distribuțiu practici inchive GDP-s standardez gada s-lua da s-lu deba. Aseve, uahtu s-mu lași cu ecana se căneba gamartuli, tana medrui standardebis, și se pamisit samlis harițkis erunului laboratoria. ჩვენი tavari am să ne mudeco, ჩვენი mukalakevs, mi-uați odot, Harizkheni jandatson da harizkheni medikamentebi. Amito am martulebi chven aktivurat gaudzelebt mushaobas. Momovatses aseve 150 ambulatoris reabilitatsia mshenebloba aris dagegmeli. Aseve pirveldi jandatsvis martulebit chven seriozul reformebs gegmavt. Ministrma amis taobaze konkretul khedva tsaradgina, tsarudgina sazogadoebas. Rats khveba shromas dasakmemas socialur datsvas, itsit rom kidev ertkhi gavimeureb chven davitsqet პირველი მარტიდან გავამკაცრეთ ონლაინ სათამაშო ბიზნეს რეგულაციები 25 წლამდე ასაკის ახალგაზრდებისთვის და დამოკიდებულ პირთა სიასა და აკრძალულ პირთა სიაში შეყვანილ პირებისთვის, მათ შორის სოციალურ დაუცველია პირებისთვის, საჯარო მოხელებისთვის აიკრძალა ონლაინ აზარტული თამაშები. აკრძალულ პირთა სიაში დღესაც შეტანილი არის თითქმის 1.5 მილიონი, 1.500.000 პირი. Ძალზე მნიშვნელოვანია ასევე აზარტული თამაშების რეკლამის სრული აკრძალვა, რომელიც პარლამენტის ხარდაჭერით ასევე შევწერით ჩვენ წელს.
Rachi Heba, Dasakunis Martulebi, ჩვენს Mirgadul Nabijeps, Amistovas Gumugasanet, Margaret Witrum, Sarmatebit, Chuen Davidskit, Hazgodor Dasakunis, program is Ganhur Celebadak, ideul Nagava Partu, Tanishm programa, Oras Yatasi, Soseru Dauzoli, Shumis Unarian Adamiani, unde Dava Sakmut, Mundenu Orsam Zelizaci, Rogur Celu Sector și Asevis Ajaru Sector și Rachi Heba Pensiebis Indexația, Chuen Sharcian Nuke Davidskit. Am să gătesc să cunosc doamne ze dar regulile ba, măcar să ne bat. Am a gana piro ba pensionar tatuiz pandemii, căsător pensii sau de noi bisericovățile ur garantele bulzărda. Urinșne economic urus disada, și să vă mici să cunosc de regulăți bizgatorii să ne bit. Mumovatez pensia gaiz de ba sârznu blat, câte ba sama samuz da hutilari da seve. Magam tian regiune pșii otxas urmuzlaram de da aflobit. Aseve cuen icitrom gauzardet maximal urad șezele bizdagorat hametabze. Susreau dauzul baușta, hovotul dahmareba, și dar ebi orice storme cels, es dahmareba cu nuli. Arauitare dahmareba, ar mi se muda, susreau dauzul baușeps. Ce unis dahmareba, ger dauzul că tormuz datilari, randeni mecelisti, torstebi, uriclistin, și unde gahta șarșa nasilari, cels asormuz datilari, da gaisa de cineva urasilari. I tu baușta, ce un gauze, tu urasilari, da es proiecti, biuges dauzdeba, otras samuz da huti milion lari. Ce am și uras, Uzda tormentit azi baușii miigevs, am hovotiur uraslarien dahmarebas. Da, tmiz nahevor miliardam de aris am programis biugeti. Aseve mi dau tkua arom zogadad demografiului sagitkhebi aris problematori, saciruevs complexul midgomas, chuen gegmautrom Orta s-a zăsămit în covad mesame, dar mumdenul a xașo bilze cauze tergira de dachmare, bata silari s-a denobit. Acu e sănătos de nici gamoi cu ta cueni condam este obazem jiluba. Coela zemeti mravașulii ojachi, aris susero dauzuri ojachi. Covad mesame, dar mi-a utre, da, șemgum baușebi, sorit susero dauzuri ojachi fșii, iba debien. Amitu cueni vali aris rum, ide opru meti, dachmare mi martot, ami martulebit. Aseve, ici trom ce am denime cu irisen mi-a dat gazul de leba, te cred că trebuie bis tan hata silari sunt gata, ureta silari, saci ruaris mi amaze arăt că mitcoms saci arudat strom auzile beliari san martule bit prometi chartul leba este aris mișlumani sagitri este eronul sagitri amitom demografiu sagitri cir deba complexul mitgoma sa zgodobis gartianeba Rachi Heba zogada devenile vis martule bi chuen smir gatarebul politikas icitrom chuen akhavitskot mashtabur proekts chuen 13000 ojaks avushenebt binebs esari 900 million daris proekti mumdevno 2-3 tselitsatshi dasrudeba aghnishnuli proekti 13000 ojaks gadaetsema binebi sur mashendeg ra chuen movedi khelisvlebashi 29000 ze met devenil ojaks gadaetsa S-a scurbeli partebi. Canatele bada meținerii smartulebit, ugă githari trum, ce un vizcăt mashtabul reformas, scolebis reabilitația, s-ar miliard de laris hirebulis proiecti, roas scolis pșenibul reabilitația, scolis cum s-ar nișunli programa, tenderi am jumat min dinareus, od cum s-a hrăs scolis pșenibul basada, s-a masiut scolis reabilitația, s-a cavșir de bani nișunli tenderi, da, jamurat, jamșir, ugă spugă sănet, roas scola, იქნება სრულად რეაბილიტირებული ევროპული სტანდარტის მიხედვით. Რაც შეეხება პროფესიულ განათლებას, ეს მიმართულებაც არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და განათლების მინისტრი მიმართულებით ბევრს მუშაობს. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ხარისხიანი პროფესიულ განათლების მიწოდება, შეთავაზება ჩვენი ახალგაზრდებისთვის, ისე როგორც უმაღლესი განათლების მიმართულებით, ბატონ მინისტრს კონკრეტული გეგმები და ამოცანები დასახული და რეფორმებზე მუშაობს. Ჩვენი ამოცანა არის რომ ასევე ხარისხიანი როგორც სკოლამდელი ასევე სკოლის და უმაღლესი განათლება მიეწოდოს ჩვენს მომავალ თაობას. ჯამში განათლების ბიუჯეტი არის გაზრდილი 340 მილიონით, 2023 წელს იქნება 2 მილიარდზე მეტი, 2 მილიარდს 245 მილიონი იქნება დაახლოებით. Და გეტყვით რომ ასევე ბატონი მინისტრის ინიციატივით დაწყებული არის მნიშვნელოვანი Programa este o trasă scolară cu computerul tehnic, de computerul laboratoriei, cu adevărat scolașii nu au găsit nici un laboratoriu.
აქვე მინდა აღნიშნო შეიძლება ეს დეტალია მაგრამ მნიშვნელოვანია და მასში ჩანს ზოგადად დამოკიდებულება მოგესალმებით რომ 2012 წლამდე სკოლებში საქართველოს ისტორია აღარ ისწავლებოდა სამწუხაროდ თითქმის საშლილი იყო საქართველოს ისტორია და ჩვენს მოთაობას აღარ ასწავლიდნენ საქართველოს ისტორიას ამიტომ ბატონი ჩენგელის ინიციატივით აღნიშნული საკითხი დარეგულირდა და უკვე სკოლებში ისწავლება საქართველოს ისტორია. Კულტურა, სპორტი, ახალგაზრდობის მიმართულებით მოკლედ გეტყვით, რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ქუთაისის ოპერის, ბალეტის, პროფესიული სახელმწიფო თეატრის, ფოთის, დმანისის თეატრების, ახალციხის თეატრის რეაბილიტაცია მშენებლობა, ასევე შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. Sportis მიმართულებით ჩვენ გვაქვს სერიოზული გეგმები, ყველა სტადიონის რეაბილიტაციის შეკეთება, განახლება, ასევე გვეგმავთ ჩვენ გაისად უმასპინძლოთ ევროპის ჩემპიონატს 21 წლამდე ფეხბურთში, ევროპის ჩემპიონატს რუმინეთთან ერთად, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი სანახაობა იქნება ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ხალხისთვის. ამ მიზნით გამოყოფილი არის თქმის 100 მილიონ ლარამდე, მიმდინარეობს სრული რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია სტადიონებისა და სავარჯიშო მოედნების. Europei Championate de Zasrulie Bishene, Sagartulos, Ditkala Kepsi, Tbilis Kutaisi Batumi, dar regiunii și Darceba, UEPAS, standarde bit, gamu jobe sebuli, stadione bit. Tabulos mi da hazi gausu, am de nimi nișulman mixevas, românii biciuni s-a cunoscut progrese, tu asa cinut metroleps, ria biugete s index mihaduit, atitlis sin, Sagartulos, șezguduli, gamu jobe lobis, conic uegneps, mie gutu nebuda. Urta stucut metri din gada uinețului, nișulman gamu jobe lobis, conic uegneps, ორთა შვიდმეწლიდან ვართ სრულიად გამჭვირვალე ქვეყნებს შორის. Და ისიც რომ ჩვენ წელს მსოფლიოში პირველი ადგილი დავიკავეთ ბიუჯეტის გამჭვირვალობის მიმართულებით. Რაც რა თქმა უნდა დიდი მიღწევა არის ჩვენი მთავრობის და ზოგადად ეს მიუთითებს კიდევ ერთხელ ჩვენი მთავრობის ღიაობაზე და გამჭვირვალე მუშაობაზე. ეს არის ძირითადი პრიორიტეტები, რომელზეც მინდოდა თქვენთვის ანგარიშის ჩაბარება. Კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ მთავრობის წევრებს, ჩვენს პარლამენტს, მთელს გუნდს, ჩვენს მართულ პარტიას, ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ეკლესიას. Მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ ჩვენ ამ გამოწვევით ახსავსე პერიოდს საკმაოდ გონივრულად და სწორად ვმართავთ და მე მჯერა, რომ ჩვენი საერთო ჩართულობით, საზოგადოების ხარდაჭერით ამ პერიოდს გავივლით მშვიდობიანად. Ჩვენი მთავარი ამოცანა არის მშვიდობის შენარჩუნება, სტაბილურობის შენარჩუნება, რაც არის საფუძველი და საფუძველი აი ამ კეთილდღეობის განვითარების, რომელზეც ახლა მოგახსენეთ. Მე მინდა ჩვენს ხალხს უსურვო მშვიდობა, თქვენ ყველას კითხრათ კიდევ ერთხელ მადლობა, მოგილოცოთ ახალი წელი და შობა. Მერე იყო შენი პარველი. Მადლობა.